ზოგადად რა არის ცოდვა და რას წარმოადგენს, იცით? ცოდვა არის ბიოლოგიური ინსტინქტი, რომელიც გადაჭარბებულად არის გამოყენებული. ანუ ზოგადად რას ნიშნავს ბიოლოგიური ინსტინქტი? ბიოლოგიური ინსტინქტები ჭირდება ნებისმიერ ცხოველთა წარმომადგენელს იმისათვის, რომ შეინარჩუნოს თავისი ცხოვრება დედამიწაზე. ანუ გადარჩენისთვის და გამრავლებისთვის. ეს არის ყველა ინსტინქტები, ანუ ამისათვის არის ყველა ინსტინქტები და ზოგადად, როდესაც ინსტინქტს გადაჭარბულად აქვს თქვენ ცხოვრებაში მნიშვნელობა, ან როდესაც ინსტინქტი ძალაუფლობს თქვენი სულიერით, აი ზუსტად ამ მდგომარეობას ჰქვია ცოდვა. ზოგადად აქვე მინდა ისიც ვთქვა, რომ ბიოლოგიური ინსტინქტის როგორც გადასარჩენი მექანიზმის და ცოდვის შორის დგას ფსიქოლოგიური ტრავმა. ანუ შენ იყენებ ინსტინქტს ცოდვის სახით, ანუ გადაჭარბებულად მაშინ, როდესაც გარკვეული ფსიქოლოგიური ტრავმა გაწუხებს.